Idevertul Mogesan mă vidgamă și oba și neahaut. Eurocomisiei recomandă să mușaoba grzeldeba, morigi și ahodrișe să aheb cronica și. Rașia Hodreb Smarthaus, premier-ministri Uzbekeci, detalii ramdeni mezuci. Să apelați să se martorim nici aguram ies să acmiz ganchiul de aici cu procesul mșiaur de bulie strebă să calco să se acos gădat cu atile baromlis mihedutat nici aguram ia uplaba mosile bizborot ad gamo care nebașit damne șaueți nezda samit slita da exi tuit patim robașe parda orivem harem gasa civra rachte să apelați să martorși procesis detalips nino argulia diga guatsnops. Netia, zusta de 10 saati, iar ca apelacio sa samartlo, și mtavari arhis generaluri directori sa samartlo procesi mimdinareob, zusta de 10 saati da cirda procedura bis garkovas, amishem de kinika guaramiam, ganzhade bis tuis garkovuli droid hovadas, oleda amcutepsis, aketeps ganzhade basma ramdenime sakit, se urat rabis gama huleba, ukwe muastrop, irueli, man isaubra musamartle, lașa chikwadze, mismir gaketebu ganzhade baze, da masze, zecola standakav shirabit, manaseve isaubra. Mazero, Mosamartle, Ambobstrom, Misio Jahis, Misamartit, Aris Bullingi, Razet Guaramiam, Ganet Schadarom, Ischuela, Nair Bulling, Schuela, Smimart Gmobs, Gardam, Isamant Quarom, Lașa Chikwadze Mirti, Gadet Schotilabit, Kuechnis, Europuli, Momawali, Shia Perhaki, Deverti Sakit, Hirazet, Dres Misgan, Gan Schadeba, Sasamartlo, Darba, Shimovis Minet, Ukaushir Deba, Mosmeneps, Da im Chanet, Stromelit, Sawara, Udod, Tawar Arhshi, Aris Gakete Bulli, Rasam Bobsum, Tawar Arhis, Generaluri Directori, Samartloze შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. Ან განაცხადა რომ ჩემი განაჩენის გამოტანის შემდეგ არ წყდება ბულინგი მისი მეუღლის და მისი შვილების. Მე ამიტომაც გადავედი სანდროსგან და სოფოსგან ამ განაცხადებაზე მე მინდა მე ნამდვილად არ ვიცი ეს მე არ ვადევნებ ფალკურს გასაგებ მიზეზების გამო სოციალურ ქსელებს მაგრამ Sustat amit minda David Sporom, rogori mizezi carum dar se vor desta batul meci cu adzem. Pala nair mizezi misca cu el asim misa pislom mastan da kavshire bitila pare cu si sracunda. Miuhe da damisa nam doa arar se vor mizezi teorii uladatski da daushevelia misi ojah is cevre bismimar nebismieri am guaric medeva. Metavistavat schadia gamovrit schav nebismieri cem megobris. Ჩემი ოჯახის წევრის თუ სხვათა ჩართულობას ამ ყველაფერში ცხადია მითუმეტეს ჩემი რაღაცა დაორგანიზებული სახეს არც უთქვამს ეს ბატონ ჩხიკვაძეს მაგრამ აქვე მინდა განვაცხადო ვიცი რომ ბევრი ადამიანი უსმენს ამას რომ ეს კატეგორიულად დაუშვებლად მიმაჩნია და თუ ასეთი რამ ხორციელდება გმოვ ამას და მოვითხო უბრალოდ რომ ეს ყველაფერი შეწყდეს დაუყოვნებლივ Ყველა ფერთან ერთად ახლა მოვისმინეთ რაღაცა ფარული ჩანაწერები სულაც სამარცხვინო მედია საშუალების წარმომადგენლისგან წარმომადგენლებს უწოდებს სამარცხვინოს და არა მედია საშუალებას მეცაც გეტყვით ის რაც მოხდა არის არამხოლოდ ჟურნალისტური სტანდარტის დარღვევა არამედ პირადი საუბრების გამოქვეყნება და ესეც დანაშაულია მინდა შევახსენო ყველას და უცნობის კი არა ძალიან კარგად ნაცნობი სამარცხვინო ფიგურის მიერ ჩადენილ იქნა არა ჟურნალისტური ეთიკის დარღვევა მხოლოდ არამედ დანაშაულის ეს არის დანაშაული ქართული კანონმდებლობით ამიტომ არამხოლოდ ის უნდა ვეძებოთ ვინც ეს ყველაფერი გააკეთა და მე სულაც დარწმუნებული ვარ ეხლა რომ ეს ვისი გაკეთებულიც არის ტექნიკურადაც სულაც გასაგებია რომ ეს ან კომპიუტერის ან ტელეფონის დავირუსების მეშვეობით მოხდა მაგრამ ასევე უნდა ვეძებოთ ის ვინც გააკეთა მაყურებელმა მოისმინა ის განცხადებები, რომელიც ნიკა გვარამიამ ამ დროისთვის გააკეთეს ხტომათა დარბაში ამ წუთებშიც ისმენენ აქ შეკრებილები მისგან კონკრეტულ შეფასებებს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და ჩვენ მის განცხადებებს მოგვიანებით დავუბრუნდებით მანამდე კი გეტყვით რომ სასამართლოს ხტომის დაწყებამდე ჩვენ მოვუსმინეთ მხარეებს მათ შორის გვარამიას ოჯახის წევრებს და როგორც ისინი ამბობენ მათ განსაკუთრებული მოლოდინი არ აქვთ რომ სააპელაციო სასამართლო რამეს შეცვლის საქალაქო სასამართლო გადაწყვეტილებაში, რაც შეეხება გენერალურ პროკურატურას, პროკურორმა დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ ჩადენილია დანაშაული და ამ დანაშაულის მიხედვით გაფლანგულია რუსთავი ორის კუთვნილი დაახლოებით 7 მილიონი ლარი.
Olodini, arena iri armaks concretuli, magram că de vreți halga mea urda vida vitruim, didi imedi maxram sistemis naționali, sistemis evrebi mire beniset că dați poate levat, rogori că dați poate levat, da cu echmare băcun ala sertat, rom avide tu că test, cu echanat avide tu că test imama. Trei suke sa apelatio sa samertos mus samertlebze, mira pe urbina zeze, da uite mami se ișuze, da Laurenti Mahlak elizezi, da nu kide buli, tu raga dați poate levat mire benisini, erzo dat o Benzalași, lașa ce cu adevărat sunt canonul canacens, romlișe de gat, cu canacens mi-i vedet politicuri patimari, da aram hold politicuri patimari, aramet romlișe de gat, șeper da sacartolos europulim omawali, da sacartolos sla eurointegrații zgzaze, tu pirikit, camuas oreben, pirul instanțiași, chadeni lucanonobas, da tașabul șed stomeb, sacala cu sa samotlam, rustavi ori satui sta aflui, eximilion, șudasiata silari, siani, smire, nebis pacte, Srulat Gaiziara, Braldevis, care smir cardgenil, tricebule, bebi, tunca, arda guetahma, samartle, bruise, pasebași, kerzot, calificația și Braldevis, care are tahmeba, zemoxene, vulcada, scotile, bas, vina, idan, ce nu mir cardgenil, tricebule, bebi, tut cu arata, da, studarom, sami Braldevis, chadenil, iau, sprala, ce rațcoli, da, nașa ule, brivi, kmete, bebi, și se va misat, canonit, adgenil, vada, și sa apelați, sa samartle, și kawa, sa ciuret, se ne vulica, da, scotile, vada, cu aux, coni, ruli, molodinir, ce nu კიცებულებები შეფასებული იქნება სწორად და სამართლებრივად, რაც გახდება საფუძველი პირველ ინსტანციის განაჩენში შევიდეს ცვლილება. Nica Guaramia sakmestan dakavshirebit pirveli instantsiis gadatsqotileba rogorts moisminet orive mkharem gaasachivra datsvamats da braldebamat saapelatsio sasamartloshi da soret dges saapelatsioshi am sakmis farglebshi pirvelis khdoma imarteba ra damatebit ganxadebebs moisment ak amas bunebrivia maqurabels ukve shemde gamoshvebebshi mouqvebit. Nica Guaramias protsesis shesakheb Nino Arguliani saubrobda. Parlamentul Eurocomisiei recomandă შესრულებაზე მუშაობას განაგრძობს დეოლიგარქიზაციაზე სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა გაიმართა. Ქართულმა ოცნებამ მხარებს კონკრეტული წინადადებების შესთავაზა. Ევროკომისიის რეკომენდაციების მეხუთე პუნქტში წერია, რომ დეოლიგარქიზაცია მიღწეული უნდა იყოს ეკონომიკურ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში, კერძო ინტერესების გადაჭარბებული გავლენის აღმოფხვრით. Ევროპულ რეკომენდაციებს ისევ ბოიკოტს უცხადებენ ნაციონალური მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. Trevandeli Sctomi Shesakheb informațiaz Megin Arsavidze moguațodeps. Dghes Khartulma Otsnebam opozițiaz Tsarudgina Ukrainuli Modeli da Stored Es Kanoni Ganihiles Deputatebma, romelits gulismobs imis gansazgvlos tu vin aris oligarkhi bunebrivia sakhelebze da gvarebze ak saubari ar aris, ak aris saubari im punktebze da kriteriumebze, romeltats unda ganisazgvlos tu vin aris oligarkhi. Am kanonis mikhedvit ki asi aris mediaze ze gavlena, shezemamisi raodenobis tanxa, politikaish chareva da monopolisturi sakmianoba. Es aris is 4 punkti, romelits ukrainul kanonshi tseria da akedan sams tu akmaqopilebs adamia ის არის ოლიგარქი. Ასეთი არის ეს კანონი, რომელიც დღეს წარუდგინეს ოპოზიციას. ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ ქართულ რეალობას ჭირდება ქართული მოდელი და ასევე ზოგიერთი საუბრობს იმაზეც, რომ საერთოდ ვერ ხვდება, რატომ არის ამ კანონის მიღება საჭირო და ის ამბობენ, რომ ასეთი არიან ევროპელი სოციალისტები, სადაც ფიქრობენ, რომ ამ კანონის მიღება არ არის საჭირო, თუ ყველა სხვა კანონი შესაბამისად შესრულდება. Რამდენიმე წუთის წინ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემაც და მან აღნიშნა, რომ ამ საკითხზე ისევე როგორც სხვა რეკომენდაციებზე მუშაობა. Cartul politicul subiectivism, sta head up ce nou, samțul harut, am termin ma de oligarchizație, sunt dacă și revit, gamuițul am hot instrumentalizare, am termin sa cartul și da politica și da, când gaun din are, chide o pro gagmaua, radicaluri, grupe bism hridan, politica și destrucție și mutanis survili, am canonis gadmogeba, ichneboda, შეიძლება იყოს ასე ვთქვათ კუთხით კარგი, რომ არ გამოიწვიოს შემდეგ რაიმე უთერბრალდებები, რომ კანონი ვიღაცას ერგება ან არ ერგება. Ამ კანონის მიღება არ წარმოადგენს არავითარ აუცილებლობას საქართველოში, თუ
თუ ყველა კანონი შესრულდება, რომელიც არსებობს. Ის კანონი, რომელიც მიღებულია უკრაინაში, პირს, რომელსაც მიანიჭეს ოლიგარქის სტატუსი, მას არ შეუძლია ეს გასაჩივროს სასამართლოს. Სრულიად მიუღებელია. Კანონი მიიღო, რომლის გასაჩივრება შენ არ შეგიძლია სასამართლოს. Ჩვენი მიდგომა არის, რომ რაღაცის copy-paste-ი უბრალოდ სწორი არ არის და ეს დავაფიქსირეთ კიდევაც ეს პოზიცია. Ყველა ქვეყანას თავისი რეალობა და თავისი კონტექსტი აქვს. შესაბამისად, საქართველოსთან მიმართებით ჩვენი კონტექსტიდან და ჩვენი რეალობიდან უნდა ამოვიდეთ. Ბევრი ხარვეზი აქვს ამ კანონს, საინტერესო იქნებოდა გაგვეგო ამასობაში ვენეციის კომისიის დასკვნა თუ იქნება. Თუმცა ჩემი პირადი აღქმა რომ ეხარ ძალიან ბევრი ხარვეზი და ესე პირდაპირ დაკოპირება და გადმოღება ქართულ რეალობაში მთლად მიზანშეწონილი არ იქნება. Დღევანდელ სამუშაო შეხვედრასაც არესწრებოდნენ ნაციონალური მოძრაობის ლელოს და სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლები. პარლამენტიდან მეგინ არსავიძე საუბრობდა. Credit Suisse-ის მიერ ბიძინა ივანიშვილის მიმართ ვალდებულებების უპრეცედენტო და უხეში დარღვევების შესახებ განმარტებებს ივანიშვილის ადვოკატი აკეთებს. გუშინ გამოქვეყნდა განცხადება, რომელშიც ეწერა, რომ ბანკის მენეჯმენტი თვით დაზიანების რეჟიმშია და მისი მოქმედებები ანგრევს მთელი შვეიცარიული საბანკო სისტემის იმიჯს. ქეთევან გრიგორაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთი, რა თქვა ვიქტორ ყიფიანმა? Didi biznesi ყოველთვის didi პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია. Ამის შესახებ ისაუბრა ვიქტორ ყიფიანმა. ბიძინა ივანიშვილის უფლებადამცველმა აღნიშნა, რომ გლობალური ფინანსური ინსტიტუტი არ არის მხოლოდ კომერცია და ბიზნესი აქ შეიძლება სხვადასხვა ინტერესი იკვეთებოდეს. Თუმცა მეტ კონკრეტიკისგან მან თავი შეიკავა. ვიქტორ ყიფიანმა ყურადღება გაამახვილა შვეიცარიულ მედიაზე და აღნიშნა, რომ იურიდიულ ფირმა MKD-ს ბანალური დაბრკოლებები შეექმნა, როცა მიუხედავად საკითხსა საზოგადოების მაღალი ინტერესისა, არც ერთმა წამყვანმა შვეიცარულმა მედია საშუალებამ არ ისურვა მათი ტექსტის გამოქვეყნება, რომელიც Credit Suisse-ის იმ ქმედებებს შეეხებოდა, რომელიც კლიენტის მიმართ არაკეთილ სინისიერ დამოკიდებულებას ასახავს. Თავარი დეტალი არის ის, როდესაც ჩვენ პირველად ვცადეთ შვეიცარიულ მედიაში ჩვენი ინტერპრეტაციით გავსულიყავით და ჩვენი ინტერპრეტაცია კიდევ ეფუძნებოდა იმას, რომ გვეთქვა ფართო საზოგადოებისთვის, თუ რა პრობლემები სჭირს შვეიცარიის სისტემურ ბანკს, რომელიც არის შვეიცარიული საფინანსო სექტორის განსახიერება, რომელიც არის ერთგვარი სახე შვეიცარიული სახელმწიფოსი და გაგვეზიარებია მათ შორის კანონმდებლისათვის, გაგვეზიარებია ფინანსური მარეგულირებისათვის, რომ ამ ბანკს ჭირდება სხვაგვარი მიხედვა, უფრო სისტემური მიხედვა და უფრო კომპლექსური. მეტადრე რომ ჩვენი ეს განზრახვა იყო ძალიან ისე კეთილშობილური, ჩვენ წავასწრით დღემდე აუხსნელ წინააღმდეგობას, რომ ასეთი ვთქვათ კეთილმოსურნე წაკითხვა სიტუაციის დღემდე არ არის ატაცებული მედიის მხრიდან. Ჩვენ ვაწყდებით სხვადასხვა დაბრკოლებებს, დაწყებული ბანალური ოფისი არ ვარ და დასრულებული ეს ვთქვათ ჯერჯერობით ვერ ვიცით და ასე შემდეგ. გლობალური ინსტიტუტი ფინანსური არ არის მხოლოდ კომერცია და არ არის მხოლოდ ბიზნესი. იქ შეიძლება იყოს სხვადასხვა ნაირ სახეობის ინტერესების კვეთა და გადახლართვა. აქედან გამომდინარე, ჩვენ განცხადებაში ვსაუბრობთ კიდევაც, რომ ასეთი ოპონირების ამ წინააღმდეგობის მიზეზი შეიძლება იყოს სხვა საფუძვლები ან სხვა ინტერესები, რომლებიც შეიძლება სულაც ბიზნესის ფიღმა არის. დიდი ბიზნესი ყოველთვის დიდი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი არის და თანამედროვე სამყაროში გამიჯნა, თუ საფთავდება ბიზნეს ინტერესები და საფთავს ადიწყება პოლიტიკური ინტერესები, მაშინ როდესაც თქვით კიდევა ჩვენ საუბარი არის გლობალურ ფინანსურ ინსტიტუტზე, სადაც მრავალი ინტერესი იყრის თავს, რაც რა თქმა უნდა ასეთი გამიჯნა, ასეთი მკვეთრი გამიჯნა ბუნებაში არ არსებობს. იურიდიულმა ფირმა MKD-მ, რომელიც ბიძინა ივანიშვილის უფლებებს იცავს შვეიცარიული მედიისთვის, განცხადება გუშინ გაავრცელა. განცხადებაში განმარტებულია ივანიშვილის და Credit Suisse-ის დავის დეტალები. პრესრელიზში აღნიშნულია, რომ Credit Suisse რთულ მდგომარეობაში აქტეს მთელ შვეიცარიულ საბანკო საფინანსო სექტორსა და სახელმწიფოს, თუმცა როგორც ჩანს, პრობლემა კიდევ უფრო ღრმა ხასიათისაა, რაც საჭიროებს შვეიცარიული საკანონმდებლო ორგანოსა და საფინანსო მარეგულირებლის დაუყოვნებლივ ჩარევას. Ეს ქეთევან გრიგორაშვილი იყო. გერმანიის ბუდენსტაგის ვიცე-პრეზიდენტსა და დელეგაციის წევრებს პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა. ასევე მოლაპარაკებები გაიმართა საგარეო და ევროინტეგრაციის კომიტეტის ხელმძღვანელებთან. მთავარი განსახილველი საკითხი ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ გადადგმული ნავიჯები და რეკომენდაციების შესრულების პროცესი იყო. აღინიშნა, რომ ყველა რეკომენდაციის შესრულების შემდეგ გერმანია საქართველოს მხარს უპირობოდ დაუჭერს. ქართულმა მხარემ შეხვედრაზე ასევე დააყენა საკითხი, რომ რეკომენდაციებში გარკვეული საკითხები ბუნდოვანია და განმარტება საჭიროებს.
Premier-ministri oficialuri vizitit Uzbekeci imqopeba Irakli Gharibashvili kolega shekhvda mkharebma or kveqanas shoris tanamshromloba ganixiles mat shoris quratqeba gamakhulda ekonomikis sferoshi arsebul urtiertobebze aghinishna rom Uzbekistvis sakartvelo ert-erti umnishnelovanesi satransporto derepania aseve itkva rom sakartvelo dainteresebulia Uzbekistvis bazrebze mat shoris kartuli ghvinoebisa da mineraluri tsqlebis saeksporto motsulobis gazrdit mkharebma ertoblivi satsarmoebis shekhvnazets imshcheles aseve ganixiles საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და პორტების გამოყენების შესაძლებლობა უზბეკეთისთვის, რათა მათი პროდუქცია ევროპის ბაზარზე მოხვდეს. უზბეკეთშია თბილისის მერი და საგარეო ეკონომიკის მინისტრები. Batonu Irakli, ketili iqos tkveni mobzaneba chvens kveqanashi, zvirpaso megobrebo, stumrebo. Moharuli vart, mogesalmot tkven da kartul delegatsias stumart moqvare Uzbekeci. Uzbekeci tkven kargat gitsnoben rogorc gamotsil da energiur liders. Tkveni khelmzvanelobit miigeba efekturi zomebi eronuli ekonomikis gansavitareblat. Es Sakartvelos premier-ministris pirveli ofitsialuri vizitia Uzbekeci da ratkma unda es mnishnolovani movlena Uzbeket-Sakartvelos urtiertobebshi. Ketili iqos tkveni mobzaneba Uzbekeci. Gaumarjos Uzbekistanis da Sakartvelos megobrobas. Didi patriva chemtis Uzbekeci qopna, sara chem pirveli ofitsial viziti. Da pirulish minda uzbekeli madrum gadaukhodo patom premier-minis. Aseti tbili dapredris, da martindobistvis. Chem viznis mizani aris rom es urtiertobebi. Kide uk galadziero da sva donezia vebo. Madrum premier-ministro guzhi chem vizhelet. Da ebe usabitse, arsebos da didi potentsiali. Tam eu dar să ne gurivarom, ce în șeu zic, de obicei, nu-mi caro, ce ne ucertură. S-a cartul de cartul, s-a cartul, nu-i gubare. De obicei, din Mazoba, elit, vilici. Premier-ministri vizitis parglebshi delegatsiasan ertad mraval funktsiur qinulis komplekshi imqopeboda mtavrobis metaurs qinulis kompleksis shesakheb informatsia Uzbekistanis premier-ministrma miatsoda Irakli Gharibashvili delegatsiasan ertad Tashkentis meriashits mivida sadats situatsiuri tsentri daatvaliera. Premier-ministrma Tbilisis mertan ertad Tashkentshi Shota Rustavelis sakhelobis skveris gakhsnis tseremoniashits miigo monatsileoba mat zegli qavilebit shiamkes Tashkentshi ert-erti tsentraluri kucha Shota Rustavelis sakhels atarebs amave kuchaze dgas Shota Rustavelis zegli da aseve mimdebare skverits Shota Rustavelis sakhelobisa. Agnișturile Square-is reconstruireba gahorțelda Kalak Tashkentis meriis dafinansebit da khelshetsqobit da ra tkma unda saelchos zalyan aktivur chartulobit saelchos inicirebit fikrob rom momavalshi qela kartveli vis Kalak Tashkentshi mokhdeba didi siamaqit gaevlis am Agnișturul Square-tan. Uzbekeci Ilia Darchiashvili, ki sagareo sakmeta ministris movaleobis shemsrulebel shekhvda ganixiles ormkhrivi urtiertobebi. Aghinishna rom ori kveqnis sagareo uzqebebs shoris mimdinare politikuri konsultatsiebi khmnis svadasva sferoshi ganvitarebis karg saphuzols. Diplomatebma quratqeba gaamakhules sakartvelosa da Uzbekistanis sakanomdeblo organoebs shoris arsebul naqopier urtiertobebzets. Mkharebma kheli moazeres saministroebs shoris 2022-2024 tslebistvis tanamshnomlobis programas Ilia Darchiashvilma kolega vizitit sakartvelos și moițuia. Am tânăr și obloban, ertim creu, unda gazele eros, ce în schalte pșoris, upe arsebuli, arace o nevrivi, urti irtobebi, polo meorem creu, am tânăr și obloban, unda mă utandă, ce în scuetneps, completului, tot ce s-a hebi, ce de gebi. Esic neva economicul organitareba, esic neva scoate scoa, მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერება და ჩვენ დიდი ინტერესით ველოდებით ამ თანამშრომლობის კიდევ უფრო გაძლიერებას
Meda Chemma colegam Sakartvelos sagareo sakmeta ministrma Ilia Darchiashvilma gaumarta zalien naqopieri da shinarsiani molaparagebebi, romelits traditsiulad megobruli da sruli urtiertgagebis atmosferoshi zarimarta. Sakartvelo Uzbeketis mishnalovani da sando partneria samkhret Kavkasiashi, romeltanac chven khangrzlevi megobroba da tanamshomloba gvakavshirebs. Chven detalurad ganvikhilat ormkhrevi urtiertobebis sakitkhebis parto spektri politikur, savaqro, ekonomikur, satransporto da sakomunikatsio, kulturul, humanitar და ტურიზმის სექტორებში. Თბილისის მერი უზბეკეთში კოლეგა შეხვდა მხარეებმა საქართველო-უზბეკეთის ურთიერთობები განიხილეს და დედაქალაქებს შორის თანამშრომლობის პერსპექტივებზე იმშელეს. ხელი მოეწერა დედაქალაქებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმსაც. Თანამშრომლობის ძალიან დიდი შესაძლებლობა უზბეკეთსა და საქართველოს შორის, თბილისსა და ტასკენტ შორის კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობები, კიდევ უფრო საინტერესო, კიდევ უფრო მეგობრული გავხადოთ. მისასალმებელია ის, რომ უკვე პირდაპირი ფრენები დანიშნულია, კვირაში ორჯერ არის შესაძლებელი. Როგორც თბილისში ჩამოსვლა, ასევე ტაშკენტში ჩამოსვლა, ეს ხელშეუწყობს ტურისტული მიმართულების განვითარებას. დღეს ასევე ვიზიტის ფარგლებში ჰქონდა შესაძლებლობა მოგვენახულებინა და გაგვეხსნა შოთა რუსთაველის რეაბილიტირებული ძეგლი და მიმდებარე ტერიტორია, რომელიც ძალიან ლამაზია, მინდა ვისარგებლო შემთხვევით. ზურა აბდუშელიშვილს ჩვენს ერთ უზბეკეთში მადლობა გადაუხადო. Დღეს ტაშკენტში მასპინძლობთ საქართველოს დელეგაციას, რომელსაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. მეგობრული ურთიერთობა უზბეკეთსა და საქართველოს შორის ძალიან ახლოსაა. ჩვენი ერთობლივი ღონისძიება, რომელიც ტაშკენტსა და თბილისს შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებას გულისხმობს, იმის დამადასტურებელია, რომ ქალაქებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას განვაგრძობთ, რომელიც თავის მხრივ ეკონომიკის, პოლიტიკისა და ჰუმანიტარული სფეროების განვითარებას მოიცავს. მოხარული ვარ, რომ ქართველი მეგობრები ჩვენთან ასე ახლოს არიან ტრადიციების, კულტურისა და ეკონომიკის განვითარების მიმართულებით. Სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის თბილისში გამართული შეხვედრა შეაფასეს ვაშინგტონში. ამერიკა მიესალმება მოლაპარაკებებს. ნედ პრაისის განცხადებით, დიალოგი არის საუკეთესო საშუალება სამხრეთ კავკასიის რეგიონში მშვიდობიანი დემოკრატიული მომავლისა და კეთილდღეობის მისაღწევად. სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები 16 ივლისს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის შუამავლობით შეხვდნენ. Ყარაბაღის 30 წლიანი მწვავე კონფლიქტის განმავლობაში პირველად თბილისი მედიაციის ეპიცენტრად იქცა. Პირველი შემთხვევა ისიც, რომ რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე რთულ პროცესზე საუბარი რეგიონშივე მხოლოდ რეგიონის ქვეყნების მონაწილეობით გაიმართა. აზერბაიჯანისა და სომხეთის პირველი დიპლომატები სასაუბროდ თბილისში ქართული მხარის შეთავაზებით დასხდნენ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ასეთი შეხვედრების მზაობა და მოლოდინი ქართულ მხარეს მომავალშიც აქვს. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შემცირდეს დაძაბულობა მთლიანად რეგიონში, რეგიონის ქვეყნებს შორის, რაც შექმნის წინაპირობას უკვე რეგიონალური თანამშრომლობისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო შეხვედრა, რომელიც თბილისში გაიმართა სომხეთის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის. ეს პირველ რიგში არის დიდი ნდობის გამოხატულება თვითონ საქართველოს მიმართ, რასაც ჩვენ ძალიან ვაფასებთ, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმ გამოხმაურებას, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან იყო აღნიშნულ პროცესთან მიმართებაში. კონფლიქტი, რომლის გადაწყვეტაზეც დიდწილად არის დამოკიდებული რეგიონში ეკონომიკური და პოლიტიკური თანამშრომლობა. ასე აფასებენ პროცესს საკანონმდებლო ორგანოში. დეპუტატები, რომლებსაც საგარეო ურთიერთობებზე მუშაობის გამოცდილება აქვთ, ამბობენ, რომ რეგიონში მშვიდობა და გრძელვადიანი სტაბილურობა სამივე ქვეყნისთვის ეროვნული ინტერესია. სამწუხაროდ გაძლიერდა რუსეთის როლი ამ კონფლიქტის მიმდინარეობაში. მეორეს მხრივ მხარეები, როგორც ჩანს, პოლიტიკური ხელმძღვანელობა ორივე ქვეყანაში უფრო მზად არის დიალოგისათვის. საიწავა პროცესი, ეს არის გაცილებთ უფრო დიდი საკითხი, თუმცა შეიძლება ფრთხილი ოპტიმიზმი გამოითქვას იმაზე, რომ როგორც ამ ორი ქვეყნის, ისევე თურქეთის მხრიდან, დასავლელი პარტნიორების მხრიდან არსებობს ოპტიმიზმი. ძალიან მნიშვნელოვანია იმ რისკებიდან გამომდინარე, რაც არის რეგიონში უსაფრთხოების რისკები, მიმდინარე ომი, რომ მაქსიმალურად დავიცვათ უსაფრთხოება, შევინარჩუნოთ მშვიდობა და ასე საქართველომ შეიტანოს თავისი წვლილი მსოფლიოში
და რეგიონში მშვიდობის განმტკიცებაში. საქართველოს პოზიტიური როლის გამოყენება ის შესაძლებლობა მიეცა და ეს არის უკვე რიგით მეორე ფაქტი ტყვეთა გაცვლიდან დღემდე და ამ ვითარებაში დასავლეთის ინტერესიც არის ჩვენს რეგიონში მრავალრიგიანი მშვიდობის უზრუნველყოფა ისევე როგორც აზერბაიჯანის გაზის მიწოდება საქართველოს გავლით დასავლეთისთვის უკრაინის ომის ფონზე შესაბამისად საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესები მიმდინარეობს რეგიონში სადაც საქართველოს აუცილებლად არა მხოლოდ მედიატორის როლი უნდა იკისროს არამედ მნიშვნელოვნად გამოიყენოს ეს ვითარება საკუთარი ინტერესების შესაბამისად. Ჯეიჰუნ ბაირამოვის და არარატ მირზოიანის თბილისში შეხვედრა, რომელსაც პირისპირ მოლაპარაკებამდე წინ უძღოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან საუბარი, რომ მნიშვნელოვანი პროცესია დასავლეთისთვის, ეს საერთაშორისო გამოხმაურებებმაც დაადასტურა. ფაქტს მალევე მოჰყვა ამერიკის პირველი დიპლომატის და სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის შეფასება. Ჩვენ აქტიურ როლს ვასრულებთ, მუდმივად ვაცხადებთ, რომ მზად ვართ ჩავერთოთ ორ მხრივ დონეზე და თანამოაზრე პარტნიორებთან ერთად, მათ შორის ჩვენი როგორც ეუთოს მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარის როლის ფარგლებში, რათა დავეხმაროთ ქვეყნებს გრძელვადიანი ყოვლის მომცველი მშვიდობის მიღწევაში. ბოლო კვირებში სახელმწიფო მდივანს ბლინკენს ჰქონდა ურთიერთობის შესაძლებლობა კოლეგა საგარეო საქმეთა მინისტრებთან. სახელმწიფო მდივნის თანაშემწენ დონ ვირც ასევე სხვებს ამ შენობიდან, ასევე ჰქონდათ აზერბაიჯანელ და სომეხ კოლეგებთან მაღალი დონის ურთიერთობის შესაძლებლობა. Ჩვენ მივესალმეთ წარმომადგენლებს შორის შეხვედრას. Ჩვენ კვლავ გჯერა, რომ დიალოგი არის საუკეთესო საშუალება სამხრეთ კავკასიის რეგიონში მშვიდობიანი, დემოკრატიული მომავლის და კეთილდღეობის მისაღწევად და გავაგრძელებთ ამის მხარდაჭერას ყველა შესაძლებელი გზით. Სომხეთისა და აზერბაიჯანის პირველი დიპლომატების თბილისში გამართულ შეხვედრას ტვიტერზე გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი. Მივესალმები სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას თბილისში. Ეს არის პოზიტიური ნაბიჯი რეგიონული სტაბილურობისთვის, მაგრამ ის ასევე გამოხატავს თბილისის იმ ისტორიულ როლს, რომელიც რეგიონში მშვიდობის ხელშეწყობას უკავშირდება. 2020 წელს 44 დღის განმავლობაში მწვავე კონფლიქტის პირობებში დაბრუნებული ომის შემდეგ ეს მეორე შემთხვევაა, როდესაც საქართველო პარტნიორებს შორის მედიატორის როლს ასრულებს. ერთი წლის წინ სწორედ ამ ორი ქვეყნის მნიშვნელოვანი მოლაპარაკების პროცესში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ჩართულობით 15 სომეხი ტყვე გათავისუფლდა. ქართულ-ამერიკული მედიაციის შედეგად 2021 წლის 15 ივნის სომხეთმა აზერბაიჯანისგან სანაცვლოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტები მიიღო. Ბორჯომის კავალერიის ისტორიული შენობის რეაბილიტაცია დასრულდა. Პროექტი კოსტავას სახელობის პარკში მდებარე შენობის სრულ რეაბილიტაციას მოიცავდა. Მოიწყო საექსპოზიციო დარბაზები, რომლებშიც გამოიფინება დაცული ექსპონატების ნაწილი. Გოთიკური სტილის შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, რომელიც მე-19 საუკუნეში აშენდა. შენობამ შეიძინა ახალი ფუნქცია, რომელიც თამამად უპასუხებს იმ მოთხოვნებს, რაც საზოგადოებრივად საინტერესო სამუზეუმო საგამოფენო სივრცეს უკავშირდება და ფაქტიურად კიდევ ერთი საინტერესო ობიექტი, კიდევ ერთი საინტერესო მიზიდულობის წერტილი ბორჯომელებისთვის და დამსვენებლებისთვის. ამასთანავე განახლებული რეგიონების პროექტი პროგრამის ფარგლებში, პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის ფარგლებში ხორციელდება ცენტრალური პარკის სრული რეაბილიტაცია, რომლის ფარგლებშიც მოეწყობა სხვადასხვა ტიპის სივრცეები. შენობაში 3 მილიონამდე ლარი ზღირებულების არის. ეს იქნება ახალი სივრცე ბორჯომელებისთვის და ასევე ბორჯომის სტუმრებისთვის. ძალიან თანამედროვე სტანდარტებით ულამაზესი სივრცე კეთდება, მაღალი ხარისხის პროექტი არის. აღნიშნულ სივრცეში ამ პატარა პარკში ასევე სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა კავალერიის სახლს, მუნიციპალურ განათავდეს ფონდმა დააფინანსა ეს პროექტი. Თბილისის მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებმა ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზრისა და სადგურის მოედნის მიმდებარე ტერიტორიიდან გარევაჭრობისთვის განკუთვნილი უნებართო კონსტრუქციები გაიტანეს. მუნიციპალურმა ინსპექციამ მოვაჭრების წინასწარ რამდენჯერმე გააფრთხილა უნებართო სამეწარმეო საქმიანობა შეეწყვიტათ. გარევაჭრობებს საშუალება ექნებათ ახლო მდებარე ბაზრობებზე სპეციალურად გამოყოფილ სავაჭრო სივრცეებში გადაინაცვლონ ისინი სპეციალური საშეღავათო პირობებით ისარგებლებენ. Თავდაცვის სამინისტროს გენერალური ინსპექციის დეპარტამენტში ამერიკის ჯორჯიის შტატის ეროვნული გვარდიის გენერალური ინსპექციის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ერთკვირიანი ვიზიტის ფარგლებში. ამერიკული დელეგაციის წევრებმა ქართულ კოლეგებს ინსპექტირების, რეინსპექტირების, გამოძიების, დახმარებისა და სწავლების შესახებ დეტალური პრეზენტაციები წარუდგინეს. ქართულმა მხარემ კი მათ საკუთარი საქმიანობის ძირითადი ასპექტები გააცნო. ვიზიტის მიზანი პროფესიული ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება იყო.
ინსპექტირების პროცესი საკმაოდ მაღალი შეფასება მისცეს ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორებმა იყო გარკვეული შენიშვნები, რა თქმა უნდა, რომელსაც ჩვენ გავითვალისწინეთ საომავლოდ. ეს ურთიერთობა დაწყებულია მრავალი წლის წინ და ჩვენი ურთიერთობა საკმაოდ ნაყოფიერს ხდის ამ პროცესს, ზოგადად ინსპექტირების პროცესს, ეს თანამშრომლობა გაგრძელდება მომავალშიც. ჩვენ გვაქვს შესანიშნავი პარტნიორობა საქართველოს თავდაცვის უწყების გენერალურ ინსპექციასთან. ჩვენთვის პატევია საქართველოში ვიზიტი და აქ ძალიან ნაყოფიერი ერთი კვირა გავატარეთ. ერთმანეთს გავუზიარეთ პროფესიული ცოდნა და გამოცდილება. ჩვენ ვსწავლობთ ერთმანეთისგან. ეს მნიშვნელოვანია ორივე ქვეყნის სამხედრო მოსამსახურების მზადყოფნისთვის, რათა შევქმნათ მშვიდობიანი გარემო. ერთი კვირის განმავლობაში მუშაობა ჩვენს კოლეგებთან სასიამოვნო პროცესი იყო. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. Რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ვართ და გამოშვებას უკრაინაში არსებული ვითარებით განვაგრძობთ. ქვეყნის თითქმის მთელ ტერიტორიაზე განგაშის სიგნალები ისევ ისმის ოკუპანტების არაკეტო დარტყმებს განაგრძობენ. უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდლის განცხადებით ფრონტზე ვითარება რთულია, თუმცა ამბობს, რომ უკრაინის არმიამ მისი სტაბილიზება მოახერხა. Ucrainis armia zmtris mogerieba 2450 kilometri am frontis khazze utsevs okupanti intensivurat kveqnis samkhrets utsevs guiagamit okupantema egret tsodebuli gradebit Nikopolias esroles apetkebebis khmais moda Kramatorsksa da Mikolaevshi daibomba Odesis olki rusulma armia Odesis mimartulebit kalibris tipi 7 raketa shavizghvis akvatoriidan gaushva ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა ერთი რაკეტა გაანეიტრალეს, ექვსი კი მშვიდობიან დასახლებულ რაიონში ჩამოვარდა. დაშავდა ექვსი ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვია. მტერი აგრძელებს მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვას და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურებას. Ucrainis genštabis mtkitsebit Rusetis Slavianskis mimartulebit shturmisvis emzadeba. Omis kvlebis Amerikuli institutis ekspertebi ki miichneve, rom am etapze Slavianski Moskovistvis prioritets ar tsarmoadgens da rusuli armia Severskisa da Bakhmutis aghebazia orientirebuli. Britanuli dazvervis Mori Gangarishi ki natkvamia, rom Ruseti dilemis tsinashia. Moakhdinos rezervebis mobilizatsia Donbashi tu tavi daitsvas Ukrainis armiis kontrshetevebisgan. Slavianskis მიმართულებით მტერი ცდილობს შეტევის განახლებას. მტერმა ნაღმთხორცნებიდან და არტილერიიდან ცეცხლი გაუხსნა ჩერნიგოვის ოლქის მიკოლაიუკას დასახლებებს და სუმის ოლქის დასახლებებს. ხარკოვის მიმართულებით მოწინააღმდეგე ოკუპირებული ზონების შესანარჩუნებლად საბრძოლო მოქმედებებს ატარებს. მტერი სხვადასხვა კალიბრის არტილერიიდან ისვრის. Oficialuri Kievi darzbunebulia rom dasavletidan miigebuli iaraghi brzolis velze balans tsulis Ukrainis sheiaraghebuli zalebis mtavarsardali frontis khaze vitarebis gaumjobesebis tendentsias khedavs. Operatiuli vitareba Valeri Zalužnim shtatebis gaertianebuli shtabis uprostan telefonit ganixila. Ჩვენ მოახერხეთ ვითარების სტაბილიზება. ის რთული დაძაბულია, თუმცა სრულად კონტროლდება. თავდაცვითი ხაზებისა და პოზიციების შენარჩუნების ხელშემწყობი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის M-42 ჰიმარსის დროულად ჩამოსვლა, რომელიც დამიზნებულ დარტყმებს აყენებს მტრის მართვის პუნქტებს, საბრძოლო აღჭურვილობისა და საწვავის საწყობებს. დასავლეთიდან მიღებული დახმარების შედეგად ახლა უკრაინა შეძლებს მტერს მეტი დანაკარგი მიაყენოს. ვოლოდიმერ ზელენსკიმ ფრონტის ხაზე ვითარება ღამის ტრადიციული მიმართვის დრო შეაფასა. Რუსულ არმიას სულ უფრო უჭირს პოზიციების შენარჩუნება დაპყრობილ ადგილებში. ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მივიწევთ, ვანადგურებთ მიწოდების ჩაჯს ოკუპანტებისთვის. პოულობთ და უვნებელყოფთ კოლაბორანტებს. პერსპექტივა ცხადია, უკრაინული დროშა აფრიალდება ჩვენს ყველა ქალაქსა და სოფელში. ეს მხოლოდ დროის საკითხია და ვიდრე ეს დრო გაგრძელდება, ვიდრე რუსეთს ჯერ კიდევ შეუძლია უკრაინაში სიცოცხლის განადგურება, არ დაგავიწყდეთ ოკუპირებულ რაიონებში ჩვენი ხალხის მხარდაჭერა ინფორმაციულად და ემოციურად. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ შევძელთ ოკუპანტებისგან 1028 სოფლის გათავისუფლება. Კიდევ 2621 დამპყრობლების კონტროლის ქვეშ არის და იქ ჩვენ ყველასთან უნდა შევინარჩუნოთ საინფორმაციო კავშირი. Ucrainașii parto maștabiani rusului agresiei sponze Volodymyr Zelensky, generalului procurorisa da usărbțhoebis samsahuri suprosis gadat goma moitxova. Kveqnis parlament ma mat gatavis uplebaze tahmova dges ganatsxada. Amit sakadro tsrulebebi ar dasrulebula da prezidentis gankargulebit usărbțhoebis samsahurs. Kidev 28 tanamshromeli datovebs.
საფრანგეთში, ესპანეთსა და პორტუგალიაში ხანძრის ლიკვიდაციას ცდილობენ დასახლებულ პუნქტებთან ცეცხლის მიახლოების გამო საჭირო გახდა მოსახლეობის ევაკუაცია. ხანძარს მაშველები ავიაციისა და სპეცტექნიკის დახმარებით ებრძვიან. დღეს ხანძარი ჯერ დიდ ბრიტანეთს არ ემუქრება, თუმცა ისტორიაში პირველად ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს გადააჭარბა. საფრანგეთის სამხრეთ დასავლეთ ნაწილში, კერძოდ ჟირონდის რეგიონში, მეხანძრე მაშველები უკვე ერთი კვირაა ხანძარს ებრძვიან. სამაშველო ოპერაციაში 1200 მეხანძრეა ჩართული. გადამწვარია 11000-მდე ჰექტარის ფართობის ტყის მასივი. Ცეცხლი გავრცელდა დასახლებული პუნქტების სიახლოვესაც, რის გამოც 14400-ზე მეტ ადამიანს საცხოვრებელი სახლის დროებით დატოვება მოუხდა. სტიქიასთან ბრძოლას მეტეოროლოგიური პირობებიც ართულებს, რადგან ქარი მიმართულებას გამუდმებით იცვლის. ტყის ხანძრების გაჩენის სავარაუდო მიზეზად ჰაერის მაღალი ტემპერატურა სახელდება. საფრანგეთის სამხრეთ ნაწილში ჰაერის ტემპერატურა 41 გრადუს ცელსიუსს აღემატება. Არანაკლებ რთული მდგომარეობაა მეზობელ ესპანეთში, სადაც ჰაერის ტემპერატურა ბოლო რამდენიმე დღეა 45 გრადუს ცელსიუსს აჭარბებს. მალაგას პროვინციაში ასევე საჭირო გახდა ადგილობრივების სასწრაფოდ ევაკუაცია. ჩვენი სახლი მთლიანად დამწვარია. როგორც ფოტოებით მივხვდით, ფანჯრის მინები გასკდა სიცხის გამო და ხანძარი მთელ სახლს მოედო. განადგურებულია ჩემი მანქანაც, აღარაფერი გაგვაჩნია. Ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა. ჩვენ ერთი საათიც კი არ გქონია ევაკუაციისთვის. ვერაფრის თანწაღება ვერ მოასწარით. ყველაფერი დაიწვა. სტიქიით დაზარალებული რაიონები დღეს ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა მოინახულა. Პირველ რიგში სამძიმარს უცხადებ დაღუპული მეხანძრეების ოჯახებს. კლიმატური ცვლილებები კლავს ადამიანებს, ეკოსისტემას და ბიომრავალფეროვნებას. ხანძრებს ეწირება საცხოვრებელი სახლები, ბიზნესი და შინაური ცხოველები. Ცეცხლი ესპანეთში მონფრაგის ეროვნულ პარკსაც მიუახლოვდა, რის გამოც სახანძრო სამაშველო ოპერაციაში უკვე ავიაციაც ჩაერთო. სტიქიას ებრძვიან კასტილიის, ლეონისა და გალისიის რეგიონებშიც. ტყის ხანძრების ჩაქრობაში სხვადასხვა ქვეყნის ადგილობრივ ხელისუფლებებს ევროკომისიაც ეხმარება. ევროპის მასშტაბით სულ უფრო ვრცელდება ხანძარი და ევროკომისია განაგრძობს მათ დახმარებას, ვისაც ეს სჭირდება. პორტუგალიაში, საფრანგეთსა და ალბანეთში გასულ კვირას მობილიზებული სახანძრო თვითმფრინავების გარდა ევროკომისიამ ასევე გაგზავნა თვითმფრინავები ხორვატიასა და სლოვენიაში. მეხანძრეები ასევე ავიაციისა და სპეცტექნიკის დახმარებით განაგრძობენ ხანძრის კერების ლიკვიდაციას პორტუგალიაში, სადაც სტიქიამ ათობით ათასი ჰექტარის ფართობის ტყის მასივი გაანადგურა. ესპანეთისა და საფრანგეთისგან განსხვავებით ჰაერის ტემპერატურამ შედარებით კლება დაიწყო უკვე პორტუგალიაში, რის გამოც განგაშის დონე შემცირებულია. კონტინენტური ევროპისგან განსხვავებით დიდი ბრიტანეთი ხანძრის საშიშროების წინაშე ჯერჯერობით არ დგას, მაგრამ ჰაერის ტემპერატურამ სამეფოს ისტორიაში პირველად გადააჭარბა 40 გრადუს ცელსიუსს. Ასეთი იყო ქრონიკა 14-ზე, სიახლეებს გაიცანით იმედი ნიუს ჟიზეც ნახვამდე.